Controlul spălat, Adria Calbeb, dam holot, formule, stai hlogu, gadavida, tkicebule, bataka, calbe, bazemi, naidam, čuesmier, argenem, tkicebule, pepsi, chado, albat, arvici, tavian, samsahuši, tu, suismier, šedgenilim, tkicebule, bami, arvici, amas, albat, kamudzi, bada, adgensta, am, albim, tkicebule, bisapuzvoze, pakto, privat, kamuitana, agnešnuli, džarima. Tvilisi საქალაქო სასამართლომ შეფასა ბურჯს დღეს კიდევ ერთი ჯარიმის 8.644.640 ლარის გადახდა დააჭისრა. 45 ავტომობილი კოალიცია ქართული ოცნების პარტიებს სამი არციის განმავლობაში სამი დღით ყავდა დაქირავებული კონტროლის პალატა მანქანების საერთო ღირებულება 864.000 ლარი ანგარიშა და მთლიანად მომსახურების საფასურად ჩათვალა. სასამართლო კი კონტროლის პალატის მონაცემებით ხელმძღვანელა და კომპანია საერთო თანხის გაათმადებული ოდენობით დაჯარიმდა. Ეს არის რაღაცა წარმოუდგენელი თანხა, რითაც ისინი ჩვენ გვაჯარიმებენ და ეს თანხა დათვლილი აქვს არა გაწეული მომსახურების ღირებულებიდან, რომელიც ანაზღაურებადი იყო მიუხედავად იმისა, ისინი რას ამტკიცებენ და რის დამტკიცებას ცდილობენ, არამედ მთელი მანქანების ღირებულებიდან, რაც საკუთრებაში გააჩნია ჩვენ კომპანიას. Tvilisi საქალაქო სასამართლოში ხვალისთვის გადაიდო 17 ადამიანის სასამართლო პროცესი, რომელთა საქმეებითაც პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახური პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწერული თანხების წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო დაინტერესდა. Კონკრეტულად რაში ედავებიან ამ ადამიანებს და რომელ პოლიტიკური პარტიების ანგარიშებზე გადარიცხეს მათ თანხები? საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. Diaxopot Tbilisi საქალაქო სასამართლოში სხდომა ხვალ 10 საათისთვის გადაიდო, კერძოდ კი მოსამართლე გიორგი მიქაუტაძემ დააკმაყოფილა მოპასუხე მხარის შუამდგომლობა იმასთან დაკავშირებით, რომ თანხებზე, რომელსაც ედავება კონტროლის პალატა, ასე ვთქვათ, ფიზიკურ პირებს მოეპოვებინათ მტკიცებულებები და ადვოკატმა ითხოვა ერთი სამუშაო დღე იმისთვის, რომ ეს მტკიცებულებები შეეგროვებინათ, თუმცა მოსამართლემ ეს შუამდგომლობა ნაწილობრივ დააკმაყოფილა, ნაწილობრივ იმიტომ, რომ სხდომა ხვალ კვირას 10 საათისთვის ჩანიშნა, კვირა კი მოგეხსენებათ უქმე დღეა და შესაბამისად როგორც თავადაც ხდებენ ადვოკატები მოსამტკიცებულებების წარმოსადგენად გამოუსადეგარი დღეა. Მოვითხოვე სასამართლო პროცესის გადადება, იქიდან გამომდინარე რომ პირველი დღეს არის უქმე დღე, წუხელის გაიგეთ 11-ის ნახევარზე, სატელეფონო შეტყობინება იყო ჩემი დაცვის ქვეშ მყოფებთან. Ერთი არის იმ ქალაძე ბაზიცალი, რომელიც ხოლოს ბათუმში და მან ვერ მოასწრო ელექტრონული ვერსიით გაკეთდა წმუნებულება და წარმოადგენდა სასამართლო პროცესზე და მოვითხოვე ვინაიდან უქმე დღე იყო და დღეს არ ქონდა საშუალება იმის რომ მტკიცებულებები მოგვეპოვებინა წარგვედგინა სასამართლო პროცესზე, ყოფილიყო შეჯიბრობისობის პრინციპი, აი ამ მოტივიდან დაკავშირებით დავაყენე შემდგომა დაკმაყოფილი და ნაწილობრივ. Როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, ადვოკატის სიმთვრიდან გამომდინარე, თავად ეჭვმიტანილ პირებს, რომლებიც ეჭვმიტანილი არიან სამართალდამხვევის ფაქტზე, არა აქვთ მისცემული გონივრული ვადა ამტკიცებულებების შეგროვებასთან დაკავშირებით, რათა დაადასტურონ ამ თანხების წარმომავლობა. დღეს ამ ადამიანების პროცესი 17-ვე ეჭვმიტანილის პროცესი ერთ სასამართლო დარბაზში მიმდინარეობდა და ერთად გადაიდო და ხვალისთვისაც სწორედ ამ 17-ვე განსაჯელი საკითხი ერთად არის ჩანიშნული და დღეს ისინი მედიასთან საუბრობ დენ უკვე იმ თანხების წარმომავლობაზე, რომლებიც მას საკუთარი სიმპათიების მიხედვით ჩაურიცხეს სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს. Მე 2004-2008 წლებში ვიყავი საქართველოს ელჩი იტალიაში და მქონდა საკმაოდ მაღალი ანაზღაურება, რომელსაც მე ვიტყვი ხვალ რასაკვირველია, ხვალ დანიშნულ პირას, დანიშნულ ამ სასამართლოს ხდომაზე, მაგრამ რაღაც ეჭვმება რა, რომ ამათმა ნორმალურად წარმართონ ეს. ესეთი ვერ გავიგე, რას ნიშნავს პირას სასამართლო პროცესის გადადება. Იმდენად აბსურდული იყო ხელისუფლების ქმედება სასამართლოს ჩათვლით, რომ იმილამდე შეიძლება მიხვიდე კაცი,
მოსამართლე დაბნეულია, რა გააკეთოს, არ იცის. Diagnoz, ჩვენთან საუბარში ეგრეთ წოდებული შემომწირველები აცხადებდნენ იმას, რომ მთავარი მიზანი ამ დაკითხვების არის სწორედ ის, რომ სხვა პოტენციური შემომწირველები იქნენ დაშინებულები, როგორც უკვე გითხარით, ცხდომა ხვალ 10 საათისთვის არის გადადებული და ხვალ უკვე ეს ადამიანები, ანუ 17 ადამიანი, რომელიც ეჭვმიტანილია და კონტროლის პალატამ ფონირული ეჭვის საფუძველზე ეჭვმიტანილნა ცნო ეგრეთ წოდებულ სამართალდარღვევის ფაქტზე, ის ხვალ ამ საკითხზე იმჯელებს საქალაქო სასამართლო და გადაწყვეტილებასაც ხვალ მიიღებს და ასევე გახდება ცნობილი. Დააჯარიმებენ თუ არა ამ 17 ფიზიკურ პირს პარტიებისთვის შეწირული თანხის 5 მაგიოდენობით. საქართველოს სასამართლოდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩოა საუბრობდა. რამდენიმე დღეში ოთო საპარლამენტო ასამბლეა საქართველოზე ახალ რეზოლუციას დაამტკიცებს. სიტუაცია საქართველოში, ასე ქვია დოკუმენტის პროექტს, რომელიც პოლონელმა დეპუტატმა მიხაილ შცერბამ მოამზადა. დოკუმენტი საპარლამენტო ასამბლეა მოეწოდებს საქართველოს მთავრობას, რომ 2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნები ეუთოს რეკომენდაციებით უზრუნველყოს. პროექტის ავტორი მიესალმება საკონსტიტუციო რეფორმებს და საარჩევნო რეფორმების პროცესს, რომელშიც 2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების თავისუფლებისა და სამართლიანობისთვის ოპოზიციური პარტიები არიან ჩართული. რეზოლუციის პროექტში ასევე ხაზდასმულია, რომ საქართველოში უნდა აღდგეს ეუთოს მისია, რათა ის საქართველოს ტერიტორიებზე ჩრდილოეთის მოსაზღვრე მხარეს დაძაბულობისა და კონფლიქტების პოლიტიკურ გადაწყვეტას დაეხმაროს. პროექტით ხაზდასმულია საქართველოს ტერიტორიული ინტეგრაცია და სუვერენიტეტი. Მეცხრე არსად დასული რეპორტაჟის შემდეგ მესტიაში კოშკების რეაბილიტაციაზე ზრუნვა დაიწყეს. სამი დღის წინ დასულ სიუჟეტში საუბარი იყო იმაზე, რომ მესტიის სოფლებში, ლუჰაში, ცხუმარსა და ლიხამულაში მრავალსაუკულოვანი ნაგებობები ინგრევა. მამაპაპისეული კოშკების შეკეთებას ადგილობრივები უსახსრობის გამო ვერ ახერხებენ და დახმარებას ცენტრალური ხელისუფლების ჯარი ითხოვენ. ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე დაინტერესდნენ ისტორიული კოშკებით, თუმცა მათ მხოლოდ ის სოფლები მოინახულეს, რომლებზე მეცხრე არხის სიუჟეტში იყო საუბარი. ტელეკომპანიას დახმარებისთვის კიდევ რამდენ იმ სოფელმა მიმართა. თემის დეტალები ვრცლად ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. ყურადღება ამაზე არასდროს არ ყოფილა საერთოდ ჩვენი სოფლის მიმართ. გზას არ აღვებს გზა. გზასაც უკვე გზა რაღური გზა არის და როგორ ამოხვდეთ თქვენ თვითონ ახალდეთ რა. დანგრეულია თითქმის მთელი სოფელი ინგრევა რა, გადის აქედან ხალხი და გადასული არის საცხოვრებლად და არის ასეთ მდგომარეობაში ვარ. გადახურული თქვენ რომ ნახეთ ისიც ჩვენი ძალებით ეხა ორჯერ სამჯერაა ჩვენ ძალებით გადახურული და რაც არის დანარჩენ ეხა ხელისუფლებისაგან საერთოდ ყურადღება არასდროს არ ყოფილა. დღეს დილიდან ხალხმრავალი აქცია იყო სადარეჯოს რაიონის სოფელ იორმუღანლოში. სოფლის ცენტრში 1500-ზე მეტი ადამიანი შეიჭრება, ისინი შვიდი სოფლის ტუთნილი მიწების დაბრუნებას ითხოვენ, რომელიც ეკონომიკის სამინისტრომ ირანული წარმოშობის ბრიტანეთის მოქალაქეს ფარული გარიგების შედეგად მიყიდა. თავის დროზე ამ უკანონობას წინ აღუდგა სოფლის რწმუნებული, რომელიც ორი წლის წინ თრთამის აღების ბრალდებით დააკავეს. მისი დაკავების შემდეგ კი ხელისუფლებას გზა დაეხსნა 30,000-მდე ადამიანისთვის მიწა დაეყიდა. თანასოფლელები პატიმრობიდან ყოფილი რწმუნებულის დათავისუფლებას ასაც ითხოვენ. იორმუღანლოში დღეს დილიდან მუშაობს ჩვენი გადამღები ჯგუფი სვათ დღევანდელი არქიისა და საქართველოში აზერბაიჯანულენოვანი მოსახლეობის პრობლემების შესახებ. ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. ეს არის ნაციონალობა, ეს არის უბედრობა, ამ ხალხის უბედრობა. სად უნდა გადავიდეს ამ ეტალა ხალხი, რომ გადავიდეს აქედან? Машину на утхарзор გადაასახლდით სადით? კი ბატონო. ნადან გოლადლარ მენა. არანაირი გასიქანი არ ეგენათვალ ჩვენ სოფეს. სუ გაიყიდა მიწები, ხალხი დარჩა ჰაერში. რა უნდა ვქნათ ჩვენ თვითონაც ვერ გავგიადოთ. ვის უნდა მივმართოთ? ვის უნდა მივაკითხოთ ამ საკითხზე? ვისაც მივაკითხავ, ყველა იხურავს კარებსა და ჩვენი საქმე არ არის, ჩვენი საქმე არ არის. მაგ ვის უნდა მივმართოთ? რა რა ხდება ამ თავრობაში? ვერაფერი ვერ გავგიგი. მე მიწებზე ჩვენ ვიფიქრეთ, ვიჩალიშეთ და ციხეში ჩავარდით. ახლა მე მაგ მიწებზე ლაპარაკ საერთოდ არ მინდა. რა თუ უნდა ცუდა იყო, ოღონდ შემძმა გამოვშვა. აი ეს ხალხი თხო, ელა იო ბირდა ეგა, ბირდა ეგა, ბირდა ეგა. მოქალაქე არა ვარ, საქართველოს მოქალაქე არა ვარ ჩვენ. ამდენ ჩვენ ცხოვრობთ мама папа აკა. ახლა ჩვენ მიზე გააყიდეთ. ირანელი ვინ არის? საზავრ და გარგულია. ირანელი ხოც თქვენი ძვერია, გასულ თქვენ რო კარგად ვიცი. რატომ? რატომ ისა აიღეს ჩვენ ძარჩეს არი? რა მიზეზი?
სამტრედიაში დღის დაჩეხა საპროტესტებენ დღის მასების ადრილზე ხელოვნური ტბის მოწყობა იდერმება. ადგილობრივების თქმით, ტბის მოწყობა იმ ტერიტორიასაც შეიწირავს, რომელსაც საძოვრებად იყენებენ. ტერიტორია ჯერ კიდევ სახელმწიფო საკუთრებად ითვლება, თუმცა მიწის მოსწორება და ხეების დაჩეხა უკვე დაწყებულია. სამტრედიაში დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც ერთ-ერთმა მკვიდრმა აკაკი ხუჭუამ ტყის მასივის ადგილზე ხელოვნური ტყის მოწყობა გადაწყვიტა. გაწმენდითმა სამუშაოებმა ტყის ის მიმდებარე ტერიტორია შეიწირა, რომელსაც მოსახლეობა საქონლის საძოვრად იყენებდა. აღნიშნული მიწის ფართი ჯერ კიდევ სახელმწიფო საკუთრებად ითვლება, თუმცა მიწის მოსწორებასთან ერთად ტყის გაჩეხვაც უკვე დაწყებულია. მოსახლეობა აცხადებს, რომ საძოვრის დაკარგვის გარდა ტყის მოწყობა მათ სახლებსაც პრობლემას შეუქმნის. რაც ხა ორი იგი მაქვს მეტრომიწა, იმას წყალში მაღჩობს და კიდევ აქანი ხეები რომ მიიჭრება, ქარი არ წამიღებს. საბალახო მინდა. მუში ჯერ არ ამკაზრა, ბაბა. ლევანია ხი იგი. საქონელს რო უყვამდეს, მეტი შემოსავალი არაფერი არ გვაქვს. და არ გექნება საბალახო. არ გექნება საბალახო. საქონელს ვერ უყოლია. მე ამკაზრა. ტერიტორია ოფიციალურად აკაკი ხუჭუას რომ არ ეკუთვნის, ამას მისი ინტერესების დამცველი ლევან გეგეშიძეც ადასტურებს. არავის არა, ამ წუთში პირველადი დაინტერესებული პირი ვიყავით ჩვენ ამ მიწასთან დაკავშირებით. ყოველდღე ველოდებით აუცნოს. ადგილობრივ თვითმმართველობაში კი ამბობენ, რომ ტერიტორია გაყიდულია და მის მფლობელს ყველა სახის სამუშაოს ჩატარება შეუძლია. ნამდვილადაა გაყიდული, მე მგონი ვიღაცა პირველ არის ხუჭუა, არ ვიცი რა, ეს უფრო შემოჩერება და რინდეს, მაგრამ როგორც ასეთი ეკონომიკის დამინისტროს საძოვარზე არა გამოცხადებული ის ნახვი, არ გამოცხადებული სასოფლო სამეურნეოზე რა. იმ შემთხვევაში, თუ ტყის გაჩეხვა და გაწმენდითი სამუშაოები კვლავ გაგრძელდება, მოსახლეობა საპროტესტო აქციის გამართვით იმუქრება. სოფელ მერეთის მკვიდრი პაატა გუდაძე, რომელმაც პროკურორი ირაკლი შანიძე ზეწოლასა და მუქარაში დაადანაშაულა, დღეს დაახლოებით 4 საათზე დააკავეს. პაატა გუდაძე 3 ივლისს ქართული ოცნების წევრობის სასამართლო პროცესზე მოწმედი იყო დაბარებული. იმავე დღეს გუდაძემ ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ პროკურორი მისგან იმ ჩვენების მიცემას ითხოვდა, რომლის თანახმად მერეთში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების ვიზიტის დროს ჩხუბი ქართული ოცნების წევრებმა წამოიწყეს. უარესმის შემთხვევაში კი დაპატიმრებით ემუქრებოდნენ. თვითმხილველების თქმით, გუდაძე მერეთის პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. ინტერნეტ პორტალ newspress-ის დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორია ბობოხიძე უცნობი ადამიანების მხრიდან მუშაობაში ხელის შეშლის ფაქტზე საუბრობს. რამდენიმე დღეს საინფორმაციო საიტი დათიშულია, ინფორმაცია კი წაშლილი. newspress-ის რედაქტორი მომხდარს ვებგვერდზე გამოქვეყნებულ მასალას უკავშირებს, რომელმაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების დაღიზიანება გამოიწვია. მთავარი მე ვფიქრობ საკმაოდ მწვავე სტატია გამოქვეყნდა ჩვენ საიტზე newpress-ში, სადაც საუბარი იყო ნაციონალური მოძრაობის დავალებით, როგორ ახერხებენ და ახორციელებენ ქუთაისში ამხანაგობების წარმომადგენლები მოსახლეობის ანკეტირებას. სწორედ ეს ინფორმაცია იყო ერთ-ერთი ბოლო, რომელიც საიტზე განთავსდა, რასაც საკმაოდ მაღალი დაინტერესება მოყვა. ტელერხ 25 ჟურნალისტი ჯაბა ანანიძე უსტიციის სამინისტრო საჯარო ინფორმაციის დარგვიანებისთვის უჩივის. ჯაბა ანანიძე საჯარო რეესტრისთან იმ ხელშეკრულების ასალთა ბრძანებულებას ითხოვდა, რომლის საფუძველზე 25 არხის მფლობელების ახლო ნათესავებს სახელმწიფო ქონება გადაეცათ. ჟურნალისტის საჩივარს განხელვაზე იუსტიციის სამინისტროს შესაბამისმა სამსახურმა საერთოდ უარი განაცხადა. ჟურნალისტი იმ თემას იკვლევდა, რომლის მიხედვით ტელერხ 25-ის მფლობელების ახლო ნათესავებმა თავრობისგან რამდენიმე მილიონიანი ქონება მიიღეს საჩუქრად. ინფორმაცია შემდეგ ადმინისტრაციული წესით გავასაჭიროთ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში. მიუხედავად ისა, რომ გავიდა კანონით გათვალისწინებული ერთი თვე, ეს საკითხი არც განუხილავი საჯარო რეესტრის სააგენტოს და პასუხიც არ მოგვიღია. მიუხედავად პასუხი გუშინ დაურიგა საჯარო რეესტრის სააგენტოს, რომ შემიძლია მიმართოს სასამართლოს, იმიტომ რომ პასუხი საჯარო რეესტრის სამსახურს არ აქვს. ინფოცხრის ჟურნალისტმა ეკატერინე დურგლაძემ ზესტაფონის პროკურატურაში საჩივარი შეიტანა და ერთწოდებულ მედია ჯგუფის წევრობის მხრიდან ერთი კვირის განმავლობაში მის მიმართ განხორციელებული ფსიქოლოგიური ტერორისა და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტების გამოძიება მოითხოვა. ამავე საკითხზე გამოძიების დაწყება რეგიონულმა საინფორმაციო ცენტრებმაც მოითხოვეს. მათ საქართველოს მთავარ პროკურატურას მიმართეს გამოძიების დაწყებას ითხოვს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიაც. დღეს შევიტანეთ სარჩელი ადგილობრივ პროკურატურაში ადამიანთა ჯგუფზე, რომლებიც ბოლო პერიოდში მუშაობის საშუალებას არ მაძლევენ. არ მინდა მოვლენებს გაუსწრო წინ. ალბათ ეს რამოდენიმე დღეში გამოჩნდება, რამდენად დაცული შეიძლება ვიყო. ამ დღეების მანძილზე ჩვენ ხედავდა პატრული, საპატრულო პოლიცია, ანუ ასე შემდეგ და მათ რეაგირება კონკრეტულ ფაქტებზე ადგილზე არ გაუკეთებიათ და ეხლა ოფიციალურად მიმართეთ ადგილობრივ პროკურატურას და ვნახოთ რა იქნება.
Coaliția Arcevanis თავისუფლებისთვის რეგიონებში შეხვედრებს იწყებს. Მისმა წევრებმა არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებთან პირველი შეხვედრა ქუთაისში ჩაატარეს და კამპანია ეშენდება სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. Შეხვედრის მთავარი თემა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებული პრობლემები და ისი გაჯანსაღებისთვის მიღებული ღონისძიებები იყო. Dacă ești un mizania, s-a scăzut valoarea sinotra, gegmebi, popsamul meu, lot, rasua piratului, randonat, mișnolovania, zogadat, s-a scăzut previi organizații, viste, medie organizații, coordonire, va, ține sarcinul perioadă, ci romat, cargoule, slulebe, vim, oahtinul sarcinul procesului. Ce quadratul cu deda calakida în coaliția? Mășeie s-a dat o regiune și gacti urdes, mosahle obasta, mokalake, scondet maximalul informația, campanii sunt mișnolovaze, store dimaze, ragavlina, oxrat, არის მნიშვნელოვანი არჩევნებში მონაწილეობა სამოქალაქო აქტივობა და უფრო მეტიც ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა. Საშელახსრულობის სამინისტრო გლდანის ციხეში ინციდენტის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას უარყოფს. Უწყებაში მიიჩნევენ, რომ პენიტენციურ სისტემასთან დაკავშირებით მორული დეზინფორმაციის გავრცელება მიზანმიმართულად ემსახურება საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. Სამწუხაროა, რომ გარკვეული სუბიექტები მსგავსი ცრუ ინფორმაციის გავრცელებისას პატიმართა ოჯახების წარმოების მდგომარეობას არ ითვალისწინებენ. Აღნიშნულია სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში. Იგივე თემაზე სპეციალურ განცხადებას ავრცელებს სახალხო დამცველის აპარატი. Ომბუდსმენი მოუწოდებს ყველა დაინტერესებულ მხარეს და ფიზიკურ პირს თავი შეიკავონ გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისგან, რადგან ყოველივე ამან შესაძლებელია ზიანი მიაყენოს როგორც პატიმრებს, ისე მათი ოჯახის წევრებსა და ახლობლებს. Ომბუდსმენის აპარატის თანამშრომლებმა შემოიარეს დაწესებულების ყველა კორპუსი, არაულობის ან რაიმე ინციდენტის ნიშნები არ აღინიშნება ნათქვამია განცხადებაში. Sucul Gvianhamit social oxel Facebook și Gavcel da informație că Danis Merve s-a scelat sur lobby, dat se bolul bași Mamhtar are o lobă sada, dat se bolul bași specialuri Danis nu lobby zrazmi și s-a spus taubaze, rom lobby batim rebit semes. Asta va cel de buda informație rom incident și a dat ori Adamiani dar da it sola. Cihestan Hame, batim rebit ocehist european, iar tat Adamiani suplebe bizdam solmana na carabaze matratene. Sunt se carabaze cihișenu bași arșe ușes, mantitare bizdar prova sa ho dam sol schola. Ისინი შევიდნენ ციხეში, საათზე მეტ ხანს იყვნენ დაახლოებით შიგნით, როცა გამოვიდნენ, მათ არანაირი ინფორმაცია არ მიაწოდეს არც ოჯახის წევრებს, არც ჩვენ, არც ჟურნალისტებს, ისე უეცრად გაქრნენ ტერიტორიიდან, ჩვენ უკავშირდებოდით, გურიანიუსის ჟურნალისტი უკავშირდებოდა პრეს-ცენტრის ხელმძღვანელს, ომბუდსმენისას, მაგრამ ის არ იძლეოდა ინფორმაციას, იძახოდა რამოდენიმე წუთში თვითონ გავავრცელებს, ჩვენ უხსნიდით მდგომარეობას, რომ ოჯახის წევრები ღელავენ და აქ არის ძალიან სერიოზული მღელვარება, მაგრამ ის ამ ინფორმაციას არ გვაძლევდა. Ეთერში ახალი 6-ე დედოფლის წყაროში კარანტინია გამოცხადებული. Ამის მიზეზი შინაურ ცხოველებში ინფექციური დაავადების ჯილეხის გავრცელება გახდა. Დახოცილია 25 მსხვილფეხა პირუტყვი ჯილეხით დედოფლის წყაროში ადამიანებით დაავადდნენ. Სტაციონალური მკურნალობა სამ მათგანს დაჭირდა დაავადებამ პირველად თავი ერთწოდებულ წარეწყლის ტერიტორიაზე აჰმედ ომაროვის კუთვნილ ფერმაში იჩინა. Შემდეგ დაავადების გავრცელების ერთ-ერთი მიზეზი ისიც გახდა, რომ პრევენციული ღონისძიებები არ გაატარეს. დედოფლის წყაროში ამბობენ, რომ ბოლო რამდენიმე წელია რაიონში ჯილეხის საწინააღმდეგო ვაქცინაცია არ ჩატარებულა. Ღამე წინა მოვიდა, გაჩნდა და ეს ავანდობა თითოეულ აეგრე გაჩნდა. Მე მერე გავიგეთ, რომ რაღაცა ავანდობა არის. გავიქეცით და ფისა ელანთან მივიღონე მე თვითონ თბილისში ლაბორატორიაში. Და კარანტინეს ჩვენი რაიონი. Არც საქონლის გატანა შეიძლება, არც გატანის საქონლის შემოტანა, არც ხორთ პროდუქტისა და არც ფერმი და ფერმერში გადატანა გაყვანა შეიძლება საქონლისა. Daba Spinzeși rugby-ის გუნდი ლომების მთავარი მწვრთნელი თემურ ტივაძე გაათავისუფლეს. Ტივაძე აღნიშნავს, რომ მისი გაათავისუფლება პოლიტიკური მოტივით მოხდა. გუნდი ლომების მთავარმა მწვრთნელმა ხელი მოაწერა ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის აღდგენის მოთხოვნას. თემურ ტივაძის ვარაუდით სწორედ ეს გახდა მისი სამსახურიდან დათხოვნის მიზეზი. სპორტსროლის დირექტორი ლევან მაზნიშვილი კი აცხადებს, რომ ტივაძემ თანამდებობა საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვა. Motivul იყო ძირითადად ჩადებული, რომ ბიძინა ივანიშვილის რომ ეკუთვნოდა საქართველოს მოქალაქეობა, მაგასთან დაკავშირებით ხელი მოაწერა. Და ხელის მოწერასთან დაკავშირებით უკვე გამოიშვეს, რომ თქვენ უკვე პოლიტიკურ მოძრაობაში იქნებით, ალბათ ჩამთვალეს ეგრე და მითხრეს, რომ მაგასთან დაკავშირებით ხატ განთავისუფლებულია. Მაშინ არც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური წევრი იყო არაფერი, რაც მოვიდა თვითონ პირადი განცხადება დაწერა.
გამოთავისუფლეთო. გავათავისუფლეთ და წავიდეთ. მე რა მოხდა და რა არ მოხდა, მაგასთან დავიცი არაფერი. Analogiuri vitareba Santradiaši, Tartulio Snobis, Mhardacheristui, Sportsrolis, Mastalobli, Bidaatavisuplis. Mihail Kantariam, Dabadri, Šendeliam, Šomikiu, Tirtobis, Šetskot, Išesahabrdzane, Baugomijas. Matikans Hadabit, Ratavisuplis, Mizazi, Politikuri, Motivija. Sportsrolis, Direcija, Ahnišul, Tandar, Apšidabit, Komentars, Araketips. Cartul ici da obisnuit, spune el, masa o levele, iertiva, raiușida, Montavisuplis, Lobelis, Erunulis, Saheoba. Ar ar ისეთი სწრელი რომელიც გაწარმართავს დღესდღეობით ამ სახეობას. Მე აქტიური მხარდაჭერი ვარ კოალიცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოსი და აქტიურად ვებლობ მონაწილეობას მის საქმიანობაში. Და ეს არის მთავარი მიზეზი. Anbanis Roșcis a sășenebla drăsul zăs bugetii din 72 milioane lari gamoigo. Mițin plăbeli Batumis Meria Romalbaz Roșii martuie suplăbit bulvars radasa. Utnubia visi grant arulăbit madram am Roșcis cergerobit ertadertii mozardăble. Dele compania Rustavii Orihaus. Batumis Meria administrații suprosis danțadăbit sahamțipă bugetit a șenebuli șenobăt erzor companiam ovulbari samartlebrevi documentis raporme bizdareșe gamoigena. Rustavii Orșii am tema standard oșirobit romentars arăt etebendamis mizezat. Dele companiis iuristis șuebulebași სახელმწიფო დაცვის თანამშრომლები ანბანის კოშკის შენობაში არგუშებენ მიზეზად დაზიანებულ ლიფტს და უფროსის ბრძანებას ასახელებენ. მიდის სარემონტო სამუშაოები და ხო შეიძლება რომ გაფუჭდეს ლიფტი. ეს არის გაფუჭებული ამ მდგომარეობაში კეთდება. Batumში ანბანის კოშკის ასახელებლად სახელმწიფო ბიუჯეტიდან 60 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. თუმცა ამ შენობის ჯერჯერობით ტელეკომპანია რუსთავი ორი სარგებლობს. სხვებისთვის კი ამ შენობის კარი ჩარასულია. Anbanis Koshkis mplobeli Batumis meria, romelmats Koshki uzuproktis tsesit Batumis bulvars 10 dghis in gadasa, magram vidre martvis uplebit Batumis meria sxvas mitsemda Anbanis Koshkit ukve isargebla telekompaniya Rustaviorma. Meris administratsiis uprosis ganzxadebit sakhmtsipo biudzhetit ashenebuli shenoba kerdze kompaniyam ise gamoiqena rom raime samartlebrivi dokumenti ar arsebobs da arts tanxa gadaughtia sargeblobistvis. Rustaviori am temaze komentars araketebs mizezat televiziis iuristis shvebulebashi qopnas asakhelebs. Rustavi Orma, განახორციელა და ახორციელებს მოწევლობას ამ ობიექტიდან. Ამ ეტაპზე წერილობით დოკუმენტი არ არსებობს, თუმცა ფაქტი არის ფაქტი სარგებლობდა და ახორციელებდა მოწევლობას. Ამ ფაქტს უკანონოს უწოდებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრი მაია ქათამაძე. Ლობობის უფლების გადაცემის შემთხვევაში აუცილებლად უნდა არსებობდეს აღმასრულებელი ორგანოს მერიასა და ასევე დაინტერესებულ პირს შორის წერილობითი ხელშეკრულება. Ვისაფუძველზე მაუწყებლობდა რუსთავი ორი ანბანის კოშკიდან ეს კითხვა საკრებულოს ხდომაზე ირაკლი ჩავლეიშვილმა რამდენჯერმე დასვა. წერილობით ქალაქის მერსაც მიმართა, თუმცა პასუხი დღემდე არ მიუღია. ოპოზიციონერი დეპუტატი იმასაც აპროტესტებს, რომ 72 მილიონიანი ქონება განსაკარგად ბულვარის ადმინისტრაციას გადასცეს. შიგნით შესვლას კი მხოლოდ რუსთავი ორის ჟურნალისტები ახერხებენ. Მე მაქვს გონივრული ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსთავი ორი მალავს თავის გადასახდელებს, იმიტომ რომ არ არსებობს ხელშეკრულება რისაფუძველზე და უნდა მომხდარიყო გადაცემა აი ამ ანბანის კოშკიდან. ანბანის კოშკის სიმაღლე 130 მეტრია, შიგნით დაგეგმილია სატელევიზიო სტუდიების, რესტორნისა და კაფე ბარების მოწყობა. Ქრისტიან დემოკრატები ვანო მერაბიშვილს საშალახსრულების სისტემაში არსებული მდგომარეობით დაინტერესებას ურჩევენ. თამაზ ბაკურაძის თქმით, 2008 წლიდან პატიმართა გარდაცვალების სტატისტიკა ყოველწლიურად იზრდება. ქრისტიან დემოკრატები პენიტენციალურ სისტემაში სამედიცინო მომსახურების ხელმიუწვდომობაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ საშალახსრულები დაწესებულებებში განუკურნებელი სენი დაავადებულთა რაოდენობამ საგანგაშო რიცხვს მიაღწია. Cristian Democrat ebi rogor tkholo tuis dghesats vaprotestert imas rats xteba dghes kartul penitenciarul sistemashi xteba is rom qovelsliurat matulobs sipilianoba qovelsliurat mtsirdeba sashelis gadavadebis instituti da qovelsliurat tandatan irbeva patimartta uplebebi tsikheebshi. Მოძრაობა თეთრების კონგრესის სასტუმრო რედისონში მოძრაობის წარმომადგენლებმა საბჭოს წევრები აირჩიეს. თავმჯდომარეს კვლავ თემურ შაშიაშვილი რჩება. Მან მოძრაობის წევრებს თავისი პოლიტიკური ხედვები გააცნო. მოძრაობის ლიდერმა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ანალიზი წარადგინა. კონგრესს ტრადიციონალისტები და პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა ესწრებოდნენ. დღეს ცნობილი გახდა, რომ არჩევნებში სამივე პარტია საერთო მაჟორიტარები ეყოლებათ. ჩვენი აზრით ამ მდგომარეობიდან გამოსვლის ერთადერთი სწორი პოზიცია არის, რომ ქვეყანაში იყოს მხოლოდ ერთადერთი ძალაუფლება, ნიჭი ძალაუფლება. ნიჭიერი კაცი ვის პარტიაშიც არ უნდა იყოს,
მას უნდა კონდეს ნიჩის რეალიზაციის საშუალება. თუ ასეთ საქართველოს და ასეთი რომელიმე მოვა ხელისუფლებაში, ეს იქნება ძალიან ძლიერი რამ. აუცილებელი არის ოპოზიციურ პარტიებს შორის შეთანხმება მინიმუმ მაჟორიტარი კანდიდატების შესახებ ყველა საარჩევნო ოლქში. Vineden tu opoziția se colebe erze meti candidati este tasfas pirda prin naționalul modrobist discuzet scaus. Amitom, ჩვენ dreidan, vitrept, mă lapare că este o tauză, hoela politicul partijas, roșeu tahutet, sada ce s-a zlebeli ikneba consultație vizit, sada ce s-a ciro ikneba primary vizit, da dava ca inotirtiani majoritari candidati. Ახალი მემარჯვენეები მედიკამენტებზე ფასის ზრდას აპროტესტებენ. პარტიის წევრების განცხადებით ხელისუფლება ორ კომპანიას, ავერსა და პსპს, განსაკუთრებულ პირობებს უქმნის. კომპანიები კი თავის მხრივ მედიკამენტის ფასებს ზრდიან. ახლების განცხადებით ფარმაცევტულ ბაზარზე მონოპოლიური მდგომარეობით ხელისუფლების წარმომადგენლების სარგებლობენ. პარტია ფარმაცევტული კომპანიებისთვის ანტიმონოპოლიური რეგულაციების ამოქმედებას მოითხოვს. Ხელისუფლებას ინტერესი გააჩნია აი ამ კონკრეტული მედიკამენტების ფასნამატში. Ის რომ სუპრასტინი, ის რომ ნოშპა 4-5 ლარად იყიდება, ამაში ამ ფაში 50% არის ხელისუფლების პოლიტიკური და ეკონომიკური ინტერესი. Ჩვენ მიმართავთ ხელისუფლებას, რომ შეწყვიტოს მონოპოლისტური მდგომარეობაში მყოფი ფარმაცევტული კომპანიების წახალისება. Უარი თქვას მონოპოლისტური კომპანიებისადმი ლოიალურ დამოკიდებულებაზე. Იმიტომ რომ მონოპოლისტური მდგომარეობა და ზოგადად მონოპოლი ია ქვეყანაში არის ძვირი წამალი, ძვირი საწვავი, ძვირი პროდუქტი და ზოგადად ძვირი ცხოვრება. მართლმადიდებლური ეკლესია დღეს იოანე წინასწარმეტყველის შობის დღეს აღნიშნავს. ღრმა იოანე უდაბნოში იზრდებოდა. იესო ქრისტეს გამოჩენამდე დიდი ხალხი სინანულისკენ მოუწოდებდა და მათ იორდანეს წყალში ნათლავდა. იოანე ნათლისმცემელს თავი ჰეროდეს ბრძანებით მოკვეთეს. ერთმანეთის დახმარებით საქართველოს გადარჩება ბრძანა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ იოანე ნათლისმცემლის შობის სახელობის ტაძარში გადაგებისას. წმინდა იოანე წინასწარმეტყველის შობის დღესასწაულთან დაკავშირებით ამჭალაში იოანე ნათლისმცემლის შობის სახელობის ტაძარში დღეს სადღესასწაულო წირვა ეპისკოპოსმა იაკობმა შეასრულა. წირვის დასრულების შემდეგ ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მიბრძანდა და პარაკლისი გადაიხადა. პარაკლისის დაწყებამდე უწმინდესმა მრევლს ქადაგებით მიმართა. ვაცხადებთ ჩვენ თავს, რომ ვართ მართლმადიდებლები, მოღვაწეები და სინამდვილეში ძალიან შორს გავართ ჩვენ სულიერი ცხოვრებიდან. მაგრამ ამავე დროს ფიქრობთ, რომ იმდენად მოწყალია უფალი, იმდენად დიდია მისი სიყვარული, რომ უფლის წყალობა და უფლის სიყვარული ფარავს ჩვენს სოდრებს. პატრიარქი მობრძანდა დღეს ამ ტაძარში და რუსულობს ქართველი ერისათვის და სრულიად საქრისტიანოსათვის. ულოცავ მთელ საქართველოს კიდევ ერთხელ და ყოველ თქვენგანს. გამოშვებაში უცხოეთის ახალი ამბების ზრუა რუსეთში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა გაიზარდა. კრასნოდარის რეგიონში მოულოდნელად მოვარდნილ წყალს 70-ზე მეტი ადამიანი ამსხვერპლა. დატბორილია საპორტო ქალაქი ნოვორასის კირის გამოც ტანკერებისთვის შეწყვეტილია ნავთობის მიწოდება. წყალდიდობამ ავტომაგისტრალებზე კლდის ჩამოშლა გამოიწვია, რამდენიმე ავტომობილი მეწყერმა მოიყოლა. სტიქის შედეგად რეგიონში 13,000-ზე მეტი ადამიანი დაზარალდა. სამაშველო ოპერაციაში 1,000-ზე მეტი მაშველია ჩართული. Наиболее сложная остановка у нас в Крымске. Ყველაზე რთული სიტუაცია კრემსკში ასახლების 1/13 წყალშია. სამაშველო ოპერაციაში 25 მანქანა არის ჩართული. მინისტრის გადაწყვეტილებით რეგიონში 2 თვითმფრინავი და 3 ვერტმფრენი გაიგზავნება. ჩვენ ყველაფერი დავკარგეთ. ავტომობილი წყლით დაიფარა. რაც კი ქონდა ყველაფერი წყალმა წაიღო. შოკში ვარ. სამი ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე დაიჭრა ჩრდილოეთ ლიბანში სირიის საარტილერიო იერიში შედეგად. ოპოზიციის წევრები ლიბანში გადასვლას ცდილობდნენ, რა დროსაც ასადის არმია მეზობელი ქვეყანა დაბომბა. იერიში შედეგად დაზიანდა რამდენიმე საცხოვრებელი სახლი. ლიბანზე თავდასხმა დაგმო ოფიციალურმა ბეირუთმა. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ინციდენტის გამო ლიბანი შეიძლება კონფლიქტში ჩათრეული აღმოჩნდეს. საპარლამენტო არჩევნები ლიბიაში ძალადობის ფონზე ტარდება. ქალაქ ბენღაზში ადგილობრივი მთავრობით უკმაყოფილო ადამიანების საარჩევნო უბანს თავს დაესხნენ და ასეულობით ბიულეტინი დაწვეს. კადაფის რეჟიმის შეცვლის შემდეგ ნავთობით მდიდარ ბენღაზის რეგიონში მოსახლეობის ნაწილი ავტონომიას ითხოვს. რეგიონში არეულობა რამდენიმე თვე გრძელდება.
Ეგრეთ წოდებული ფედერალისტები ჯგუფი თავს დაგვესხა, მაგრამ ადგილობრივებმა იარაღით წინააღმდეგობა გაუწიეს. თავდამსხმელები იძულებულები გახდნენ გაქცეული. Ექვსი ადამიანი დაშავდა ესპანეთში ქალაქ პამპლონაში სან ფერმინის დღესასწაულზე კორიდაზე ხარების ბრძოლის საყურებლად ქუჩებში ათასობით ადამიანი შეირდება. ტრადიციულად ფესტივალის წინ ხარები ქალაქის ვიწრო ქუჩებში გამოყავთ, რადგანაც ადამიანები ცხოველებთან ახლოს მისვლას ცდილობენ. კორიდა პამპლონაში 7 დღე გრძელდება ეკონომიკური კრიზისის გამო წელს ფესტივალის დაფინანსება შეამცირეს. Pașoalebma chinechi patara bijuna gadarchines, romelsats restoranis garebshi kheli moqva. Shemtkhova kveqnis aghmosavlet natselshi khalak Bohushi moqda. Patara bijuna dedastan ertat restoranidan gamodioda, radrosats kheli Shushis mozdrav garebshi chaqo. Bavshis dasatavisupleblat mashoalebs randomime tsoti dashchirdat bijuna mtsire travma miigo da savat Bohushi gadaiqans. Andrei Sulesi, odată de trisim tavar temeps, metschiarchism tavar sa informațiilor gamușobași, trisim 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 tavar sa informaț